დიდი სიბრმალეები, დიდი სიბრმალეები, გადავიდი ჯერ შეიძლება. დავიწყეთ ხო? დავიწყეთ რა, როგორ გავიგო? ბიჭებო, ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ უმნიშვნელოვანად ამეუბნის აქ გამოიხედე ხოლმე რა. არ მძინებიან, და მოვხედო მალე თავს რომ ჰა? მეორე დუბლი. დუბლი ორი. ახალ წლის მურიელებში გააკეთე. ე არა, არა, ბოლ გააკეთებს ეს თესია, გამიჭალიჭებს ჩემი დედამოთა, ნუ ახდით ეგეთ იდეებს. ბატონო ვადო. რა დაგაფარო? გლადიატორებს რა. ვისაც გინდა თუ გინდა ბოზიშვილი იყო ჩემი მეზობელი ნატაშას, რომელიც მეზობელი ნატაშას ხო, კაი, დავიწყე. რომელიც მეზობელი. შენ. რა იწოდე? აუ არ წამოწალ არ სამ. ხო არა მე. აბა ტყუილად კი არ მოვედი, მიდი. Адმინ საიტა www.football club Dinamo G. აბა რა სიტყვა? ეგ ირაკლი არის მე არა. ედი თქვი რა შეჩემაზე ხო ნუ ატრავი. ის არა, ცოტა პაფასად რა. ეს გამოსვლა უფიქრია რომ პირველი თამაში თამაშავდები კლუბის და ჩვენი გუნდის ყველა. მაგარი დეზი სტადიონი. აი, საერთაშორისო სტადიონი. ჩემური სპორტი გამოვიდა რა ყველა ერთ. დიდი მადლობა ყველა გლადიატორს, დიდი მადლობა პატრულს და კერძო ვანო მერაბიშვილს. ბოდიში. ეს ვინაა? მე ხელზე პიდი ვარ. მეც მეძინე. 28. აი ისე პატარა. არის მარტვილში ვარ და გაიყო. გაიცოდე, გაიცოდე, გაიცოდე. დაჩეხე ბიჭო. ე, დაჩეხე. არ იცი. დაჩეხე. დაჩეხე. Снимаем, снимаем. Давай. А, я тоже хочу курьезы, да. Не, нахрен, нахрен курьезы. Да. Что вы думаете о сегодняшнем матче? Что вы думаете о сегодняшнем матче? Что вы думаете о сегодняшнем матче? შენ შემეკითხე რა. Ладно, давай, давай. Нормально. Снимаем. ყველა გლადიატორს მოულოცავ დამდეგ ახალ წელს, შორდა ახალ წელს. ყველა გლადიატორს და რა ვიცი. მიულოცო დღე. რა ვიცი და აწი სულ მოგვება გვინდა ჩვენ და რა ვიცი ეგრეც იქნება რა. Thank you. In national championship, we are leaders. Yes. In national championship, we are leaders. Very good. Yes. Okay. Okay. It's my. Okay. Ციკი. No problem. ციკი. Okay, in national championship, we are leaders. და პატარა დავიწყეთ უკვე? Yes. Yeah. I don't know nothing but. No? You have not. Ну ладно, დაუსვი, დაუსვი. Yes. You want just but, yeah, You must want to. But everybody speak about good, Yes, but it's true true. never go. I want to. არ უნდა იყოს ეგრე ხო. I have because I want to big ჩვენთვის ხო არ ვკითხოთ? Go stay 4 or 5 years, 4 days, understand? Here I don't have this. No, it's not far. You can go. მარტო ჩვენთვის არ2 Yeah. იქ არ იქნება. საიტზე. კი, არ იქნება. What to say about Torpedo Kutaisi, which is our very important opponent. Yes, also this is team good, have experienced players, and this also have a big chance for take Champions League, but football and No. I important. აუ, ერთი წუთით, მაშინ ერთი წუთით. She's kidding us. No, because she's telling me I want to smile too much, but I break. It's really So thank you very much, Radim. აუ, ერთი წუთით, მაშინ ცოტა ოფიციალურად. Okay, Radim, thank you very much. მოდი სულად როგორ და დაიცადე ჩუმად ერთი წუთით. ცოტა ოფიციალურად მადლობა და რაღაც, პროსტა დაიწყო და. So thank you very much. I want to wish you good luck in our team, in Dinamo Tbilisi. მაშ ესე ჩვენი დღევანდელი სტუმარი იყო თბილისის დინამოს ლეგიონერი, ბრაზილიელი ლეგიონერი, 23 წლის ჩემპიონი ნახევარმცველი რობერტინიო. მადლობთ. მოგესალმებით. თბილისის დინამოს ოფიციალურ ფან-კლუბ გლადიატორები და თბილისის დინამო იწყებს ახალ გადაცემას რუბრიკით ისაუბრე. ეს თავი. ხო, მიდი. 1 2 3. ეს არ მოიყო. მოგესალმებით, თბილისის დინამოს ოფიციალურ ფან-კლუბი გლადიატორები და თბილისის დინამო იწყებს ახალ რუბრიკას გადაცემით საუბრები. რობი უკვე წავიდა, მაგრამ ჩვენ ვიღებთ, ხო? საუბრები დინამოებით. დავიწყოთ. საუბარი დინამოებით. მოგესალმებით, თბილისის დინამოს ოფიციალურ ფან-კლუბი გლადიატორები და თბილისის დინამო იწყებს ახალ გადაცემას რუბრიკით ესაუბრე ბიჭო, ახლა გაგვაგდებენ აქედან, მიდი რა. დადექი და ცოტა ისო. სწრაფად არ ილაპარაკო რა. მოგესალმებით, თბილისის დინამოს ოფიციალურ ფან-კლუბ გლადიატორები და თბილისის დინამო იწყებს ახალ რუბრიკას გადაცემით ესაუბრე დინამოელს, საუბრები დინამოელთან. ოფიციალურ ფან-კლუბ გლადიატორები და თბილისის დინამო იწყებს ახალ გადაცემას რუბრიკით საუბრები დინამოელთან. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის თბილისის დინამოს ფეხბურთელი, ლეგიონერი მოგესალმებით, რობერტინიო, რომელთანაც ჩვენ ახლა შევუდიებით საუბარს. ვა! გვეღირს, ა? ერთი ძალიან სწრაფი ხო არ იყო? არა, ნორმალურად. არა, მე ცოტა შევანერებთ რა კადრები. ო, ძალიან ცუდად შეიწყე. არა, ნუ ეხლა ჩავსვა რაღაც, აუ ეხლა. მონტაჟნიკია რა გინდა. ჯერ არა? რამდენი და?